დღევანდელ ვიდეო გაკვეთილში გასწავლით როგორ დავხატოთ კუბი. Გამოვიყენებ 2B ფანქარს. ეს გაკვეთილი განკუთვნილია მათთვის, ვისაც უნდა აკადემიური ხატვის სწავლა. ასევე დაგჭირდება ესეთი ქაღალდის სარტყელი, რომელიც თითქმის ყველა ფიგურის ხატვის დროს გვჭირდება და რა თქმა უნდა საშლელი. ეს ვიდეო გაკვეთილი არის ერთგვარი სავარჯიშო, რომლითაც ისწავლით დაჩრდილვას და ასევე დღეს გასწავლით როგორ ვიპოვოთ მარტივად დაცემული ჩრდილი. თავდაპირველად როგორც ხედავთ, შემოვხაზეთ კვადრატი. კრთალად შემოხაზეთ თავიდანვე, სანამ ზუსტად გვეცოდინება სწორია თუ არა. ყველა ეს ხაზი უნდა იყოს თანაბარი, რომ მივიღოთ სწორი კუბი. ეხლა უკვე ავიღებ ქაღალდის სარტყელს და გადავზომავ ფურცლიდან, რამდენად სწორი ხაზები მაქვს გავლებული. მოვნიშნავ ზედა მხარეს და რა თქმა უნდა ქვემოთაც იგივე ზომა უნდა იყოს, რომ მივიღოს სწორი ხაზი. იგივე გავაკეთოთ მარჯვენა მხარესაც. თავიდანვე ესეთი სწორი ხაზების გავლება შეიძლება გაგიჭირდეთ, მაგრამ არ აუშვას ივარჯიშეთ და აუცილებლად გამოგივათ. მარჯვენა ხაზებით სწორია, ახლა შეგვიძლია უკვე დავიწყოთ დაჩრდილვა. მოდი ვთქვათ, რომ განათება იქნება მარცხენა მხარეს. აი აქ იქნება განათება, ამიტომ ჩვენი ჩრდილი იქნება მარჯვენა მხრიდან. ეს მარჯვენა მხარე იქნება ყველაზე მუქი, წინა მხარე იქნება შედარებით ღია, ხოლო ზედა მხარე იქნება ყველაზე ნათელი. მაგრამ როგორც წინა გაკვეთილებიდან გახსოვთ, თავიდანვე არ ვაჭერთ, ვიწყებთ ძალიან კრთალად. და კიდე რაც მინდა რომ გითხრათ, ძალიან გთხოვთ არ გამოიყენოთ სახაზავი. ზოგადად ხატვაში არ შეიძლება სახაზავის გამოყენება, უნდა ეცადოთ რომ ყველაფერი გააკეთოთ ხელით. დავიწყეთ დაჩრდილვა, თავიდან კრთალად და ნელ-ნელა ვამუქებ. თანაბრად იმუშავეთ სამივე გვერდზე, ანუ ისე არ ვქნათ, რომ მარჯვენა გვერდი მთლიანად დაჩრდილოთ დაამთავროთ და შემდეგ გადახვიდეთ ვთქვათ სხვა გვერდზე, ანუ იმუშავეთ თანაბრად. მარჯვნივ ცოტა გააკეთეთ, შემდეგ მარცხნივ გადმოდით და ესე. როგორც თქვით, ყველაზე მუქი ადგილი არის მარჯვენა კედელი, მაგრამ ეს მარჯვენა კედელიც მთლიანად ერთ ფერში არ გადაღებოთ, ანუ ეცადეთ, რომ დაიწყოს მუქით და ნელ-ნელა გაღიავდეს. აი ხაზთან ცოტას ვამუქებ, კონტური გადამყავს და ნელ-ნელა ღიავდება. და ზოგადად გრაფიკაში ეცადეთ, რომ არსად არ დაგრჩეთ კონტური, ყველაფერი უნდა გადადიოდეს ჩრდილში.
კუბი უკვე დავჩრდილეთ, ეხლა უკვე დროა გადავიდეთ დაცემულ ჩრდილზე. დაცემული ჩრდილის საპონელად გასწავლით ესეთ მარტივ ხერხს. Როგორც ხედავთ, აღნიშნეთ უკვე სინათლის წერტილი. ეხლა აი ამ სამ წერტილს აღნიშნავ და აქედან წამოვიყვან ხაზებს სინათლიდან. რაც მაჩვენებს, როგორ წამოვა დაცემული ჩრდილი. ეხლა ბოლოები უკვე უნდა შევაერთოთ კუბის პარალელურად. და ესე მარტივად მივიღეთ კუბის დაცემული ჩრდილი. ანუ არ ეცადოთ ხოლმე რომ რაღაც ზეპირად ეძებოთ, როგორ წავა დაცემული ჩრდილი. არსებობს ეს კონკრეტული სქემა და თუ გამოიყენებთ ძალიან მარტივად და ზუსტად იპოვით დაცემულ ჩრდილს. ეხლა უკვე დავიწყეთ ამ ჩრდილის დაჩრდილვა ნელ-ნელა, რომ ისე როგორც გითხარით, მთლიანობაში ვიმუშაოთ და ისე არ გამოგვივიდეს, რომ კუბი დავასრულოთ და ჩრდილი ჯერ დახატული არ გქონდეს. ყველაზე ნათელი ადგილები საშლელით ამოშალეთ ხოლმე. შეგიძლიათ საშლელით ხლათ მოჭრათ და წვრილ ადგილებში მარტივად იმუშავებთ. ესეთი კუბი გამოგვივიდა, ესეთები უნდა გააკეთოთ ბევრი, რომ კარგად ივარჯიშოთ და ხელი კარგად გაგივარჯიშდეთ. ეხლა გაჩვენებთ კიდე 1-2 კუბს, ჩრდილების უკვე სხვა ვარიანტს, რომ არ აგერიოთ და თქვენ თვითონ სხვადასხვა სინათლეები მოძებნეთ ხოლმე და ივარჯიშეთ, როგორ იპოვით დაცემულ ჩრდილს. ეხლა გავაკეთებ უკვე საპირისპირო მხარეს, რომ ყველანაირი ვარიანტი გაჩვენოთ შეძლების დაგვარად. ეხლა სინათლეს წამოვიყვან უკვე მარჯვენა მხრიდან. როგორც თქვით, აღნიშნავთ ძირის სამ წერტილს და სინათლის და ძირის ხაზებს ვაერთებთ ერთმანეთზე. ამ შემთხვევაში დაცემული ჩრდილი მივიღეთ ესეთი ფორმის, უკვე მარცხენა მხრიდან. როგორც ხედავთ, არის ძალიან მარტივი. ყველაზე მუქი ადგილი იქნება მარცხენა მხარეს, შედარებით ღია იქნება წინა მხარე და ზედა მხარე იქნება უკვე ყველაზე ნათელი.
ეხლა სინათლეს წამოვიყვან თქვათ უფრო ქვედა მხარიდან. ამ შემთხვევაში მივიღებთ ესეთ დაცემულ ჩრდილს. მივიღეთ ესეთი დაცემული ჩრდილი. რა ვიცი, ვეცადე რომ ძალიან მარტივად ამეხსნა, მგონი გამომივიდა. თუ რამე დამატებითი კითხვები გაგიჩნდათ, აუცილებლად მომწერეთ კომენტარებში და თქვენი ნამუშევრები გამომიგზავნეთ ჩემი ინსტაგრამის და ფეისბუქის გვერდზე. მომავალ შეხვედრამდე.